მეჩუქურთმა ჭიმავს ლარს, წითელი ცარცით ხაზავს, ქმნის გამოსახულებას. საჭრისით რკინის დამმუშავებელი ნაკვერჩხლებზე ამუშავებს მას. ჩაქუჩით ჭედავს. ზოგის საქმეა კედრების მოჭრა. ნაწილს ცეცხლის დასანთებად იყენებს, პურს აცხობს, დანარჩენით ღმერთს აკეთებს გამოსახულებას. მის წინაშე ემხობა, დაბლად თაყვანს სცემს, ლოცულობს და ეუბნება: მიხსენე, რადგან შენ ჩემი ღმერთი ხარო. მათი კერპები გვერცხლი და ოქროა ადამიანის ხელით შექმნილი. პირი აქვთ და ვერ ლაპარაკობენ, ყურები აქვთ და არ ესმით. აქეთ-იქეთ დაატარებენ, რადგან თავად ვერ გადაადგილდებიან. ლურსმნებით მაგრად აჭედებენ, რომ არ იყანყალონ. კიტრის ბაღჩაში დადგმული საფრთხობელებივით არიან. მათ დაემსგავსებიან მათი გამკეთებლები, ყველა ვინც მათზეა მინდობილი. პროექტის სპონსორია საქართველოს ტელეკომი.